მოგესალმებით ვიდეოს სიჩქარე. კიდევ ერთხელ და დღესა უკვე ჩვენი კიდე ახალი ეპიზოდი 3D ბაზრის მე-15-ზე ვარ, 15-ზე. ორნიშნიანი ეპიზოდები დაიწყო დიდი ხნის წინ. ვერაფერი ვერ გავაჩერებს. და აგერ არ გავაჩერებს, აგერ Snapmaker-საც უკვე როგორც იქნა, ყველასთვის 10 აპრილიდან დაიწყება გაყიდვა უკვე მოდელის, ანუ ვინც პრეორდერი გააკეთა Kickstarter-ზე, მაგათთვის ხო უკვე ნელა მიდის. და 10 აპრილიდან უკვე შეიძლება უბრალოდ ყიდვა, მაგრამ უკვე შეგიძლია პრეორდერი. ანუ აი არ მესმის რა ხდება. ანუ ვიცი პრეორდერი, რამდენი პრეორიტეტი ქონდა ამ პრიდერ. Kickstarter-ი ხო იყო პრეორდერის გამოდის ასე. პირველი ვერსიის თუ რაღაცა Kickstarter-ის პრეორდერიც ხო ქონდა. მე თვითონ Kickstarter-ზე იყო რაღაც პრეორდერი. Kickstarter-ი ხო პრეორდერია რაღაც მოიჭი. ხო, ნუ Kickstarter-ი თვითონ პრეორდერია, მაგრამ რაღაცა იარუსები იყო. ბოლოს $850 საფასო მარჟაზე გავჩერდით. არა, ეხლა 2 დღის წინ კიდე აუმატეს და 899-ზე ავიდა. ხო. ხო, მაგრამ ისა რომ Kickstarter-ის პრეორდერი იყო, მე Kickstarter-ი იყო და ეხლა 10 შევე გამოდის, მაგანუ public-ის კიდე ერთი პრეორდერია, ერთი პრეორდერია და მე უკვე $1000 იქნება? ხო. ხო. ანუ ძალიან ქარაჩქარი, ანუ რაღაც მაგარი პრინტერია. ხო. რაზეა ლაპარაკი? ანუ ისა რომ ძვირი არის, მაგრამ არ არის. რაც ანუ მაგის ალტერნატივა რაც ჯერჯერობით ქონდა იყო პრუშას XL-ი, რომელიც $3000 ის რაღაცა. კი. 20 თავიანი თუ იყიდე. ხო. და მან კიდე ბამბუს, ნუ არა, მარტო იქ არის, თუ ჩენჯერებში, ანუ აი ის all in one to changes ვიდახი რა. ხო, HD. ვორტეკი არ ითვლება. ვორტეკი არ ითვლება თუ ჩენჯერად? არა, რაც nozzle changer-ი არის. ხო, ბაზარი არ არის. მაშინ ანუ თლიან თავს რაც ცulis რა. ხო, თუხეთს არ ცulis ვორტეკი. nozzle changer-ია და თან უფრო ნელია. ხო რა. მაგრამ ეს ანუ 270 მმ კუბი არის და ეს საინტერესო ფაქტია, რადგან შემდეგი კიდე 2 რამდენიმე დღის წინ FlashForge-მა გამოაცხადა თავისი კრეატორ 5, რომელიც ანუ Adventure 5C თუ რომელი 5M იყო, ხო მეგონი 4 ეს nozzle changer multi-material სისტემა რომელსაც ჰქონდა. ხო? ანუ მაგის ვერსია არის და უბრალოდ ანუ იგივე სამხარესაა 4 გორგალის დასამაგრებელი, მაგრამ მაგ გორგალს და პრინტერ შორის არის თავაკების მოსათვალსებელი ადგილი. ანუ უმეტესობა tool changer-ი რაც კი არის, ანუ უკანაა ხოლმე ან წინ. ანუ ქარხნული რომელიც არის უკან არის. მაგრამ შენით რო შეგიძლია გააკეთო, ეგ ზოგი წინა აქვს, ზოგს უკან, ან როგორც გინდა. მაგრამ ამაზეც იყო ძალიან საინტერესო პრობლემა და საინტერესო ლონჩი, ესე გამიგე. თავიდან იყო რომ 17 მაისს უნდა დაწყებულიყო აი ეს პრეორდერ ან Kickstarter-ზე არ გავიდნენ, მაგრამ თავისივე საიტიდან წინასწარი გაყიდვის ბეთები რაც €10 დეპოზიტს აკეთებდი ან $100-ს და მე $150-საც ფასებას გაკეთებ, მაგრამ ანუ $10 ყიდულობ იმის პრივილეგიას რომ მე $150 ვიყიდო, იმის პრივილეგია რომ მე $750 თუ რამდენად 850. მაგრამ პრივილეგია კიდე რა იყო? გააჩნია რამდენი იყიდიდა ამ $100-იან პრეორდერს. მაგაზე მიხვდით ფასი იცრებოდა, აგერ არის. ანუ ერთი ბექერი მაინც თუ ყავდა, ანუ ერთი ადამიანი მაინც თუ იყიდიდა 850-დან ჩამოდიოდა 820-ზე. ხო. 500 თუ იყიდიდა ჩამოდიოდა 800-ზე, 1000 თუ იყიდიდა ჩამოდიოდა 750-ზე და 2000 თუ იყიდიდა ჩამოვიდა 999-ზე. რაც 999-ზე ჩამოვიდა. აჰა. მაგრამ ეგეც რაც ანუ FOMO მარკეტინგის ფონდი გამოვიდა რაღაცა რა. ჩქარა. ხო, ანუ მით უფრო მეტი გააკეთეს პრეორდერს, მით უფრო იაფად იყიდი, მაგრამ მე ფასი ისე ვაიძებს, მაგრამ ეგ არის. მაგრამ ეხლა ესეც 850-ზე ამოდის სტანდარტული ფასი, როცა გამო. და ანუ 900 იღის Snapmaker-ი. ეს არის 550, 256, ანუ სტანდარტული ბამბულაბის ბედსაინდი, კუბი. დანარჩენი სიჩქარეები იგივე, ანუ 300 სტანდარტული 350-ია თამაშის გადავხედო. ადარი მაქსიმალური ტემპერატურას გულისხმობ? ხო. არა, 320 გრადუსი აქვს მაქსიმალური ტემპერატურა და მაქსიმალური ბედი? ბედი 120. აჰა. დაახლოებით ანუ 350 აქვს Snapmaker-ს და 100-120 ბედი. ანუ ძალიან კომფორტულად დაბეჭდავ
უმეტესობა რაც გინდა, ანუ ხო, PLA ესე, ხო. მაგრამ ეს ერთადაც ანუ სტანდარტულად ანუ გახსნილი პრინტერი არის და ანუ დახურვა კიდე ზედმეტი იღირება და რაღაცა. ხო, მაგრამ აი მე რა არ მესმის ისი რომ ან მაშინ თუ გახსნილი პრინტერი იგულისხმება რომ სულ გახსნილი უნდა დარჩეს საერთოდ რადგინა 120 გრადუსიანი ბედი ან 350 გრადუსიანი ცხვირი ნოზლი. ანუ future proofing რომ თუ შეფუთავ შეუულია რა. არა, იმას მოგბრა რომ არც ერთი მასალა რომელიც მაგ ტემპერატურებზე იბეჭდება. ღიად არ იბეჭდება წესიერად რა. და მოდი ბარემ ნუ გვაწვალებ რა. ანუ არა, პირდაპირ ანუ გაყიდიან ანუ enclosure kits რა ხო რა, ხო რა. მაგრამ ეს არის ანუ საბაზისო პრინტერის ფასი. რაც ანუ ხო და იგარი რომ რეალთან კი $50 saving გაქვს. და Flash 4G ცოტა უფრო გონი პოპულარული კი არა, პოპულისტური არა, ანუ უფრო ცნობილი ბრენდი არის, ვიდრე Snapmaker-ი. და ანუ მასობრივ ანუ ეს ფერმებში და ეგეთ რაღაცებში. შეიძლება. მაგრამ ხო და იგარი რომ $50 რამდენად გიღირს, ცოტა უკეთესი მანქანა რაღაც სპონჩი, მაგრამ ანუ ხო და აი მაგრამ ისა რომ 256 versus 270 ანუ 10 სანტიმეტრი ზედათ არაფერი. რაღაც თვალსაზრისით დროში გავიგებთ რატო? იმიტომ რომ Snapmaker-მა თავისი მანქანის ეგეთ სიაფეს, ხო, იმით მიაღწია, რომ პლასმასის იყო და ხო, ბევრი რაღაც ნაწილი პლასმასის და თვითონ რაღაც აი რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არ არის, ყველაფერი მაქსიმალურად მსუბუქია და ყველაფერზე მაქსიმალურად არის დაზოგილი. ხო და ძალიან მაინტერესებს დროში როგორ გამოჩნდება ორივეს საქმეში როგორ გამოჩნდება რომ ხო შეიძლება რომ რაღაცა Snapmaker-ები ერთ წელიწადში ყვინთავს ან რაღაც ეგეთი რა რაღაცა 2000 საათის მერე ყანყალდელებს და იშლება და ან უღმა შეიძლება გამოჩნდეს რომ ხო არა ეს ვითომ უფრო რკინის არის მაგრამ კი უფრო მკრივა და აწყობილი მაგრამ მაინც ამას უფრო მალე ერხება ნუ ის არის რა ხო ნუ დასაწონია და მე მგონია რომ აი ამის ყველაზე პოპულარული მოდიფიკაცია იცი რა იქნება აი ამ კარს გადაიტანს ხალხი გვერდზე რომ წინ იყოს და უკან იყოს tool change იმიტომ რომ არა მე მგონი იქ უბრალოდ რაღაცა დიზაინის რა მაგრამ ისე რომ ჩემს ანუ დიზაინის რაღაც მეზღაპრეობაა რა რაში გჭირდება რომ Snapmaker-ს თავის გორლები ხო გვერდზეა ხო ამას სამხარეს აქვს ყველა კი ანუ რაც მომჩენო ორივე ერთ და იგივე ადგილს იკავებს მაგრამ ანუ შევსვენო ეს რომ შემოატრიალო მე გორგლის უკან მიმაგრება გადმომაგრება ეგ რაღაცები ხო ზოგადად მაგრამ შეიძლება პირიქით ხო ანუ სად ან მithეს ან ფერმა თუ გაქვს და ერთი 200 წელი გაქეგრი ანუ ფერმა თუ გაქვს რა უკინა რომ გააკეთო დერეფანი რა ანუ ადგილის პონტი არის რა ხო რო იქია რომ მაგრამ ისე რომ ჩემს ეს რაფაზეც ჩამოვიდა ამ 2000 ბექერის დროს ანუ $700 €700 ანუ ეგ იქნებოდა უფრო კონკურენტული ფასი რო ყოფილიყო ეს საბოლოო ხო ვიდრე $50 უფრო იაფი ვიდრე Snapmaker-ი ანუ $50 ანუ მე მიშენია ჩემს ანუ $50 მეტი გადავიხადო და ანუ გაცილებით მეტი სივრცე ხო და რაღაცა გიჩდება ოღონდ ის არის აი შეიძლება ხო და მაგაზე ეგეთი აზრი მაგრამ რეალურად ის არის რომ უმეტესობა ფერმებში და უმეტესობა ნიუტები რაც იქნება სანებიში ანუ მუსტის ხელა არის და 20-ზე ცეტება და 22-ზე და იქ დამატებითი მოცულობა შეიძლება არ და თვითონ უბრალოდ აი ფასის $50-იანი განსხვავებაც კი შეიძლება რომელიღაცა ფერმას უქმნიდეს იმას რომ ხო აი მეტალის корпуსი აქვს და $50 იაფიღებს და არასოდეს არ მომიწევს იმაზე იმ ხელა ნიუტის დაბეჭდა რომელსაც ეს ვერ გაშავს იმასთან შედარებით რა და რატომაც არა რა დაუშვ ანუ იგივე რომ ანუ გააჩერაგინა მაგის დამიხებით აიჩო და ანუ ჩემთან ეგეც არის რომ ანუ პრინტერს შევყიდლობ ანუ მინიმუმ 6 თვე ჩემს უნდა დაელოდო თუ არ ხარ ანუ ენთუზიასტიც არა ანუ first to the line სასტავი რა ხო იცი პირველი iPhone-ი რო გამოვიდა რიგში რო იდგა იყო და ანუ ეგეთი თუ არ ხარ 6 თვე დაელოდე ნახე მუშაობს არ მუშაობს მithეს ფერმაში როგორც არის ანუ თუნდაც ანუ პრინტერის ფერმაში თუნდაც ანუ სერვერებში როგორც არის ანუ სერვერებში ხარ რაღაცა 3 და 4 წლის წინანდელი პროცესორი რაც ანუ მაგდენი ხანი ჭირდება ვალიდაციას რომ ანუ დავაპდეიტდე შემდეგზე და ეგ თემა არის მაგრამ შემდეგ კიდე ბამბულაბი ვახსენეთ და ბამბულაბს საინტერესო ვითარება აღმოუჩნდა შანჰაიში
ანუ ყველამ იცის ის სასწაული საზიძღარი არსება ლაბუბუ და რომელმაც ანუ ინტერნეტი წალეკა. მაგრამ ის რომ ბამბულაბის ან maker world-ზე ძალიან ბევრი მოდელი იდო ამ ბამბულაბის რომ ანუ სახში დაბეჭდე და გაქ შენი ლაბუბუ და არ გადაიხადო $70 $100 რაც კიდე ის სათამაშო ორიგინალი. მაგრამ ეხლა ლაბუბუს შემქმნელმა კომპანიამ უჩივლა ბამბულობს რომ maker world-ზე რატო იდო ლაბუბუებიო? ხო, ანუ IP infringement-ი არისო და შაჰაის სასამართლოში მოიგო ეგ დავა. და წააშლევინა და მაგრამ შემდეგში სხვა ვეღარს დადებს რა. ან თუ დადო ბამბულაბუ წააშლევინა თუ ფულის თუ ეგ არ ვიცი. ეგ ანუ behind closed doors რა მოხდა ის არის რა, მაგრამ მაგრამ შეწყვიტეთ. ხო, შეწყვიტეთ. cease and desist. გარო არ ნუდებთ ლაბუბუს მოდელებს maker world. მაგრამ ეგ რომ ისე რამდენად ანუ უფლება აქვს ან თავისი ინტელექტუალური საკუთრების დაცვის. მაგრამ ისა რომ შენი ინტელექტუალური საკუთრება არის თუ რაც reverse engineering-ი გავაკეთე და თოდა შევცვალე რაღაცეები და ეს ნიუზი ერთადერთი რატომაც მესასია მომნოება ოდნავ არის ის რომ როგორც წესი ჩინურ კომპანიებს არასოდეს არ უწევთ პასუხისგება ინტელექტუალური საკუთრების უცხოურ კომპანიებთან, მაგრამ ორივე ჩინელი რო არის, მე სადმინდი ხარ, მე თურმე მუშაობს ეგ სასამართლო, რომელიც არის სხვა შემთხვევებში არ მუშაობს არასოდეს რა. მაგრამ თან ისაა რომ ანუ ჩემს ანუ ეგეთ რას კომპანია თუ შვები ბარემ შენი მოდელი დადე შენი მოდელი ezin რაღაც მოლაბუბუო რაღაცა სხვა ანუ ან ლაბუბუს მოდელი შენი დადე და პროს ფასი დაადე ხო ეგეც ან ბორდელენსმა როგორც დადო ის თავის cosplay-ის რაღაცეები მე CD Projekt-მაც რო დადო ის printable-ზე რა თავისი მოდელები ანუ ეგეთ პოჩი ანუ ჯიგარი მაინც ანუ უფრო ჯიგარი იქნება ვიდრე პროსტა წაშალი ხო და მაგრამ ანუ წაშალი იმიტომ რომ მე ვაპირებ გარდა სხვა რა აი ის არის რა რომ როდესაც მაგ მოდელს დებ ხო არ დებ გადაყიდვის ლიცენზიის არავითარ შემთხვევაში მაგრამ თან გადაყიდვის ლიცენზიით დადებ თუ არ დადებ არა აქვს მნიშვნელობა ოფიციალური მოდელია და მე ჯიგრები მაინც გადაყიდია ხო მაგრამ მე მან გქონდა რომ ანუ როცა შენი მოდელი დებს ანუ ოფიციალური და მან წერია რომ ანუ მარტო ლაისენსი არის რომ შენ გადმოიწერო შენთვის დაიბეჭდო თუ გაყიდე მე როგორ დაგადგები ხო მაგრამ არ გიჩვენია რომ ერთ დიდ ტიპს უჩივლო ვიდრე უჩივლო მე მილიონ პატარა ტიპს რომლებსაც ანუ მოვიდეს და მსდიოს ეხა აქ მე მაგალითად რა რამდენ ლაბუბუსაც მინდა იმდენ ლაბუბუს გავაკეთებ მაგრამ თუ თქვა ანუ იგივე ფასი ან ოდავიაფად დადეს მოდელი ანუ მაინც მოგებაში არის ხო არა თვითონ მოდელი ხო და მოდელი რომ მე მგონია რომ ანუ აწონდაწონეს და არ უღირთ რომ საერთოდ მოდელი არსებობს რა და თუ სადაც მოდელი იარსებებს ანუ საერთოდ არ უნდათ რომ ვიღაცამ თვითონ დავიწყოს ოდესმე ლაბუბუ რა იმიტომ რომ ცო წარმოება მოხდილი აქვს და მიდის გიჟივით საქმე რა ხო მაგრამ მე ეხლა ის არის რომ რამდენი მარკეტინგი შემოუვიდათ ამ მოდელების გამო და რამდენი ორიგინალი თავისი გაიყიდა კი ანუ შეიძლება და ეხლა ანუ რამდენი არ გაიყიდება იმიტომ რომ ანუ ეხლა ეს რა უგზალეს ანუ კი ვიღაცის მოდელები ნუ გადმოწერილი იქნება და კი დაბეჭდავს და ანუ ვერსიებს უნდას მაგრამ ახალი ვისაც მოუნდებოდა გადმოწერა ეხლა გაბრეზებული რო იქნება ამ კომპანიაზე ორიგინალსაც აღარ იყიდეს და თავის მეგობრებსაც შეიძლება უთხრას რომ ანუ ბანძი კომპანია რა მე მგონი მანდ უფრო იცაა რომ დავისი ანუ თავისი კორპორაციების ომზე ბაზრობენ. არის ესე მგონია რომ ლაბუბუს თავისთვის არავინ არ ყიდულობს. რა მე მგონი ანუ ლაბუბუს ყიდვა ხდება მიყიდეს შემდეგ. არა, ბევრი ეგეთი დავიწყება, მაგრამ რა მიყიდე ლაბუბუ და მე ხო რა არ არა, ის გიშები რო არის და ხო ლაბუბუ შვილო რა ხო და ქებურაშკა მოაქვს. რა ვიცი. მაგრამ მაინც ანუ ისე რომ ანუ კი ინტელექტუალური საკუთრების დაცვა, მაგრამ თან ისე რომ სხვა საქმეს უკავშირდება, ხო. ესე იგი სიტუაცია. ხო, ეს შემდეგი არის კიდე ანუ საინტერესო პრობლემის გადაწყვეტა. ანუ პრინტერის საწოლი მოითხოვს ენერგიას რომ გახურდეს. ზედმეტი გახურება თუ ბიტკოინს არა კრიპტოს ამაინინგი. ხო, ASIC მაინერები. და აგერ PizND ერთმანეთს იუთუბერმა გააწყვეტა რომ ამ თავისი პრინტერის ქვეშ ეს ASIC მაინერები შეულაგოს და მაგით გაახუროს პრინტერი. ხო.
ხო და აღმოჩნდა რომ თურმე ეს ASIS-ები ასიკები არ ვიცი რა სიზახიან ამას გასვათ ამისი ისეთ ისე ხო და აღმოჩნდა რომ ეს ASIS-ები ზუსტად იმ ტემპერატურაზე ხურდება რაც ძირითადად სჭირდება ხოლმე ყველა print settings-ს რა 75-80-მდე არის 75-80-მდე არის და ოს მე არ მესმის მაგ სიტუაციაში რა რომ ძალიან საყვარელი გადაწყვეტა ყოველ და საჭირო არასოდეს არავის ცხოვრებაში ეგ არ გამოადგება ალბათ ანუ რაიც მაგრამ არა რა შეიძლება ან თუ გაქვს ორივე რატო არა ანუ მოიგებ ელექტროენერგიას რაღაც მოჩანო სად ისიც გაახურე ის გაახურე ისიც გაახურე და თანკი და კონდიციონერით გააგრილე მე ყველაფერი ის ჯობია რომ ერთ ადგილას ატაკო ბევრ ფერმებში ან პრინტერების გამწვევის სისტემიდან ან მაგას უშვებენ HVAC-ში რათა გაგრილები გათბობის სისტემაში და მაგას metal office-ებს ითხოვენ რა ანუ მაინც რომ ანუ ზემეტი რატომ უნდა მხარჯო ხო არა ის არის გადაწყვეტა და ბევრი არის კიდე ანუ მზის პანელებს ან ქარის პანელებს სამშობლო ვენტილატორებს იდგავენ რომ ბარემ ანუ ელექტროენერგია რატო დავხარჯო ის და ამაზე იყენებენ რა მე და ერთი მახს ცოტა სხვაი მაგრამ Linus Tech Tips ვიცი ზუსტად ვინც არის ანუ ერთი ყველაზე პოპულარული სახალისო ტექნოლოგიის მომხმარებელი ჩენელი არის YouTube-ზე. ძირითადად PC-ების ანუ არა ხო. მაგრამ მაგარაც გააკეთა, ანუ first world problems, ანუ შედევით მილიონერია, მაგრამ ეგრისაი ბევრი მუშავა, ანუ თავისი, ანუ ახალი სახლი იყიდა და აუზით. და მაგ აუზ ათობს თავისი სახლის სერვერით. ხო, რა სერვერია ქიგეთი სახლის. ანუ 4-5 კომპიუტერია, მაგრამ ანუ სხვადასხვა გაშვებული მაგაზე. ხო, და ანუ რამხელა პატარა აუზია? არცაც ანუ 10 მეტრა 5 მეტრაზე თუ არა 10 მეტრა 5 მეტრაზე რო გააცო ხო მოშნის სერვერები გინდა მაგრამ მარტო სერვერით არა მზის პანელები აქვს და მაგასაც გაგრილება ხო უნდა მაგაგრილებაზე სერვერის გაგრილებას ერთად უშვებს და იმაზე უშვებს რა ანუ ლამის თითქმის ერთი ლუპი აქვს და მაგას ათმობს რა მე მე ზამთარში ანუ უფასო ენერგია აქვს რა აუზის გათბობის დაჭირდა მე ხო ხო და საყვალობა ანუ პრობლემის კრეატიული გადაწყვეტილება ანუ ჭირდება არა მუშაობს კი და შემი კიდე არის აგერ printpal საინტერესო ვებსაიტი სოფტი გამოუშვეს ნუ 10 15 თუ ხელსაწყო რომელიც ანუ ზოგი კადი არის ზოგი გენერატორი ნაწილობრივ AI გენერატორი ნაწილობრივ არა AI გენერატორი უბრალოდ ანუ ტექსტ რო დაწეროთ, ანუ უბრალოდ სლაისერში SVG რო შემოიტანო და აწიო, ან დაახლოებით მაგაშვება, ავტომატურად თავის რო ანუ სცენარი ჩაიჭრა რაღაცებს, მაგრამ და თან აქ რო ანუ ის kitchen-ის გაკეთება თუ კიდე ეგრევე კურს უკეთებს და რაღაცა. ხო, ან მარტივი რაღაც ოპერაციების ყურები და ანუ მთლიანად ბრაუზერშია ტიპი. და ერთი რაღაცა ფლექსიკათერი. ხო, ფლექსიკათერიც აქვს, ანუ რაღაც მოდელი თუ გაგდა გინდა რომ აი ფლექსი ახლა კარფერი მაგრამ ანუ ის ყველა მისის ეს ფლექსი დრაკონები და რაღაცები ანუ უბრალოდ მიუნიტებ რომ აი აქ მინდა დაიჩეხოს და ავტომატურად უკეთებს აი სამაგრებს და გადასვებს და ანუ კიდე სხვა რაღაცებიც აქვს და ანუ შეხედეთ ნახეთ იქნებათ თქვენი კრეატიულობა შემატოს ამ საიტზე ბადა რა მოდელირების ხელსაწყოზე ესე გავიგე რა ჩათვალე Tinkercad-ია პლუს ქათის ფუნქციით ანუ Tinkercad პლუს ანუ თენგა ჩხომის ანუ ბლოკები არის რა უმეტესობა ყოფილი და ამასთან შენი სტილები შეიძლება ნუ შეიძლება რაც გამოვიქცე რა და ხო შემდგომ კიდე არის ეს შენი უფრო საყვარელი თემატიკა სკანერები და Riven სერია ან ყვავის სერია გააკეთა 3D Maker Pro რომელიც არის LiDAR სკანერი რომელიც ანუ უმეტესობა LiDAR სკანერი რაც $4000 და $5000-დან იწყება ნორმალური ხარისხით ხო გაჩვენე რა ხო და უცებ ხო 1000 მე ორდერზე $1000 და ისე $1700 შემოაგდეს. ხო, ერთ კამერიანი და კიდე არის ორ კამერიანი, რომელიც ორდერზე არის $1500 და ისე გაიყიდება 2700-ს. 12 მარტიდან. ძალიან ინტერესებს ამაზე რა რევიუები წამოვა. იმიტომ რომ ლაიდარი არ ვიცი არის რა სკანერებში რაღაც ყველა რაღაც თავისი ანუ ყარი ლურჯი ლაზერი, ინფრაწითელი ლაიდარი, ყველას თავისი ძლიერი და სუსტი მხარეები აქვს იმაში რა საღირფამს უკეთესად. ძირითადად ლაიდერი ყველაფერში ძლიერია ხოლმე თითქოს რა.
ანუ ყველაზე წვრილმანი რაღაცების გახსნა შეუძლია, ყველაზე სწრაფად რა შედარებით. და ძალიან მაინტერესებს ეს თვითონ ისა რას ოფცი არის. იმიტომ რომ სკანერებში ყველაზე თავისი როა. ხო რა, სკანერები არის ჯოჯოხეთი, ჩვეულებრივი ჯოჯოხეთია, იმიტომ კი არა რომ რაღაც სასწავლო ტექნოლოგია გაიჩნდა და ვერ მოერევი და ვერ იყიდი რა, უბრალოდ ანუ ნიუტს ყიდულობ და მე subscription-ები ერთი წლის subscription-ი სკანერის ფასი გამოდის ხოლმე ძირითადად რა, თითქმის ყველა სკანერზე გააჩნია თან ხო, იმიტომ რომ ყველას თავისი ის და აქვს. ყველას თავისი რო ნახეთ მაშინ, რაც $400 სკანერი და ერთ წლიანი subscription-ი იყო $1200 რაღაცა. ხო და ისე აი ლაზერის laser gribble. არა, laser gribble კი არის უფასო, მაგრამ აი ლაზერის სოფტებიც რა, slicer-ს ვიზახდი ხო და რა slicer-ი, ერთი slice-ია, ლაზერის სულან რა ერთი და პირია. ხო და მაგაც რა ჯანდაბა ქვია ლაზერის მართულ პროგრამას რა. ლაზერების პროგრამებზეც ცოტა იგდია იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა როგორც კიდე ოდნავ advanced და პროფესიონალური პროგრამა გინდა, ეგრევე თვეში $100-დან იწყება subscription-ი ხო და ესეთ პონტია რა რაღაცა $150 ვიყიდე ლაზერი და ეხლა თვეში $100 იმ ლაზერის გამოყენებაში ვიხდა და ძალიან დიდი სიგიჟე იქნებოდა. მაგრამ რეალურად ის არა რომ ლაზერის კომპანია ანუ იშვიათ რო არის ვერტიკალურად ინტეგრირებული. მაგის გამო არის ეგ. თქვენ ლაზერის კომპანია თავისი ხესაც რო ყიდიდეს. ან ქვას ან რაც უნდა დაალაზერო. ხო. მაშინ ან რო თქვა ბამბულაბი ან ელეგუ ან კრეალიტი როგორ შვება, ანუ თავის ფილამენტსაც რო ყიდის. ანუ შეუძლია სუბსიდირება გაუკეთოს თავისივე პრინტერს, ono უფრო იაფად გაყიდოს, რაც იცის რომ თავის ეს $6.5-დოლარიან ფილამენტს გაყიდის $22-დან და მოგებაში ანუ არ ხო, მაგრამ ხე უკვე იყიდება $6.5-იანი ხე $7-დან. მაგრამ ხო, ყრია. ანუ ეგრე გონია, მაგრამ ვიცნობ და გამიგია არაერთი ადამიანი, ვისაც ეგონა რომ ბამბულაბის პრინტერი რო იყიდა, მარტო ბამბულაბის ფილამენტი წავა მაგაზე. და მარტო ბამბულაბს იწერდა და ყიდულობდა. არის რა სხვა ფილამენტია ნებისმიერ შეადებ რა. ხო, და ანუ იგიც არის რომ თუ კარგი მარკეტინგი გააკეთო, ანუ რაც აი კრეალიტი ჩვენ ფალკონი რო გვაქვს რა. ანუ საიძე კი ყიდიან, მაგრამ უფრო მარკეტინგი რო იყოს, რომ ანუ ეს არის იდეალურად რა სპეციალურად ამისთვის ყველაზე კარგია და ხო რა ჩვენ რაღაცა დებიუტით რომელიც ჩვეულებრივი პიცარია რა რაღაც ელიაოზე დაიძრევდი 7 ჯერი აფადალო შეიძლება კი მაგრამ ისე რომ ეს არის ის პიცარი რომელსაც ანუ ჩვენი ლაზერი დავაკალიბრირეთ და ანუ ეს სეტინგები რაც არის სტოკი ანუ ამისთვის არის გაგუშვით და იყიდე ეს ხო და ეს რა კრეალიტი პირიქით გეუბნება რომ ჩემი საკუთარი ლაზერის მართვის პროგრამა არ გინდა აი ლაზერ გრიბლ open source პროგრამა ჩაგიგდეთ ფლეშკაზეო რა ანუ კი ჩემიც არის და შეგვიძლია გამოიყენო თუ გინდა მაგრამ არის მაგრამ რავი არაფერს არ შევა განსაკუთრებულს აი ლაზერ გრიბლ ჩაგიგდეთ და ისე Lightburn-ზე გვაქვს რაღაცები გასწორებულიო. ტიპი გეუბნება და ის Lightburn-ი $100-ია თვეში რა და ძმებო, საერთოდ თქვენ გინდათ აქ ბიზნესის კეთება, რატომ ექცევით ასე ვერ ხვდები რა. დეპარტამენტში ვიღაცა ბიძია, მინდა რა ეს გავაკეთო. ისე კრეალიტის ეგ ახასიათებს ხოლმე ისტორიულად რა რომ hardware-ს კარგ მანქანებს უშვებენ, მაგრამ soft-ის ნაწილში რაღაცა რამდენიმე წლით აგვიანებენ ხოლმე რომ მიხედონ რა. და ეს კრეალიტის სლაისერიც არის. ანუ ხორკა სლაისერზე არის დაფუძნებული, მაგრამ აპდეიტი მოდის ან 3 თვის მერე. ხო. ან თუ მოდის საერთოდ რაღაცები. რაღაც აპდეიტები მოდის ხოლმე, მაგრამ ისე ვარ. იჭვნეულად ვარ ხოლმე განწყობილი. აი ეგრე ენკერმეიკი რო არის. ძალიან არა ანუ აი აპდეიტის ჩაწერის სისტემა როგორი უნდა გქონდეს რა ადამიანს ხო და აი აპდეიტს დააჭირე და დაინსტალიროს თვითონ აპდეიტები არა უნდა იწერს თავის zip ფაილს ახლა დააყენო არა უნდა გადახვიდე და დააჭირო გადმოწერას და მე უნდა იმას დაინსტალირო ახალი ვერსია ხო ან უბრალოდ ტვინს გიბურყავს რა ანუ აპდეიტის ის რამოდის გეუბნება რომ მიდი ახლა რა აი როგორ გითხრა რა რომ აი ისე თქმა რო იციან რომ რაღაცა ხარ გაგვიკეთებინა და შენ რო უნდა გააკეთო რა აი ეგრე აკეთებ აპდეიტს რა მაგაზე ენკერმეიკი რო არის მაგის ბოლო აპდეიტს არ ვიწერ ნაცნობრივ მეზარება ნაცნობრივ რაღაც ბოროტება არა ნაცნობრივ მეზარება ნაცნობრივ არ მინდა რაც აპდეიტის ერთ-ერთი ანუ აპდეიტ ლოგი რაც არის
ხო update log-ი ერთი წენება აქვს მარტო. Change name to Yuffie make. ხო გამანები მუშაობს. არა ჩემი ბოლომდე სახელსაწვევი ხარ მე ანკერი ვიყიდე Yuffie მაგრამ ეგენ 3D პრინტერს აღარ გამოუშვებენ ნეტა ან თავისი UV პრინტერი რაც გააკეთეს, რავი. გამოდის არ გამოდის ეგეც კიდე. ფული უნდა ეშოვათ რო ხოძე მაგრამ ანუ UV პრინტერი როგორც ანუ 3D პრინტერი უფრო ის დაკე ink მელანი ხო მელანში უფრო შოულობ როგორც ვიდრე მანქანის გაკეთებით. იგივე ჩვეულებრივი სახის პრინტერი იყიდო ანუ Canon-ის ან HP-ის ან რაღაცა. ჩემი პრინტერი ვიყიდე 220 ლარად. და მოყვა ეს მელანი. იგივე მელანი რო ვიყიდო. რა ის? იგივე სეტი. 220 ლარი? 250. ხო, ოკეი, არა. და მე Amazon-იდან გამოიწერა 100 ლარად. ხო, მაინც გამძრო ხარ. მაგრამ ის რაღაცა რა, ანუ რამდენი თავის ფასში რო გადეს, რა იმაზე რამ ხელა მოგება აქ რაღაცა. მაგრამ აგერ მოგებაზე რა ვქნა, მაგრამ საინტერესო ქვეყანა აღმოჩნდა 3D ბეჭდვის სიახლეებში, რაც არის განა. საინსაყვარელი ნიუსი ის რა თქმა იცი? რა ან ნიუსი რაც არის თავისი სანაოსნო სამუშაოების სამსახურები რაც არის უნდა დაბეჭდონ ან თავისი ნავები ახალი. ხო და მაგაზე უბრალოდ ანუ ნიუსი არის რომ განა იყენებს 3D ბეჭდვას იმისთვის რომ ახალი ფლოტი შექმნას და ვერ დავფიქრდი და ბიჭო რა ფლოტი აქვს განაც ესეთი რა ანუ ჩვეულებრივი ხის ნავები აქვს რა ანუ ეგ განას ფლოტი აღმოჩნდა სათევზაო ნავები რომლებსაც რაღაც ნაწილები უფუჭდება და იმებს ჩამოყალიბდნენ რომ დავბეჭდოთ უფრო იაფია მაგრამ ეგ თარგმანი შეიკარგება რაც fleet of vessels ანუ სანაოსნო ხო ყველა ანუ შენი კატამარანის და შენი კი რა ანუ ის ტურისტების კატამარანის ხო ფლოტის ნაწილი გაიჩნდა ოცებ ანუ ხო სიტყვია ხო მაგრამ ხო და აგერ განას სანაოსნოს ავტორიტეტმა და ეს როგორ გადაიხდა Commonwealth Enterprise Investment Council-მა არ თარგმნო არც ვეშ გააწყვეტს რომ ანუ სტანდარტულად ანუ ხის განაკეთებენ თავის ნავებს და ანუ ხე შეიძლება ძნელად შევება და მე ხის ნავების რემონტი ძნელი არის უფრო და გადასო ანუ პლასმასი ოხრათ არის ანუ აგ ნაგავი მოგდის რა ქვია აღო უბრალოდ გვაქვს პლასმასი ოკეანიდან ორე და გააწყვეტს რომ სპეციალური საწრობენ ცხვირებიდან ხო იმ პლასტიკურ საწრობებს და მაგით ბეჭდავენ ნავებს სათერმა დაახლოებით და ან საერთოში ბეჭდავენ 12 მეტრიან ნავებს რომელიც ანუ 12 მეტრიან ნავი რით რა პრინტერით უნდა დავიწყო ანუ სპეციალური ანუ ეგ ის არის ბელტ პრინტერი არის მაგრამ ბელტ პრინტერია და ვეის მოუთში ბეჭდავს თან და ანუ ეს არის ერთი უწყვეტი ზოლით ხატავს ნავს მაგრამ ჩვენ ვიშოლი 0.8 მმ-იან 0.6 მმ-იან ვეის იმათ ვეის მოუთი არის 5 სანტიმეტრი ახლა ხო და მაგრამ ის არის მაგრამ რობოტი ხელიანი ვარიაციები მაქვს მაგისი ანახი ძირითადად და თან უფრო მარტივი არის სანამ ახალი შემოჭერი რაც გათალიმით არის მოხალე აგროთ აიღე ის ფენი რო არის როგორც სამშენებლო ფენი 300 გრამამდე რო არის ახალი პლასტი მიადეთ ზათა არა რა თქმა შესაკეთებლადაც ხო სუპერადვილი არის პრინციპში რო ხო რაღაცა დაადუღე ზედუ და აღარ აპარებს მორჩა მაგაზე ნეტა ან ჩვენამდე თუ მოვა ეგ რობოტი თბილისის ზღვასთან რო არის იახტები ხო მან თავი დაბეჭდილი იახტებით რომ აუ არ სიამოვნებაა რაც ერთი თვით ადრე რო ურეკავ ანუ რაც შენი სყიდვა რო გინდა და დიზაინს რო იჩევ რაღაც რაც ეს იალქანი მინდა ეს რა დასაჯდომი ისე და უცოდ მიდიხარ ბეჭდავე და შენი გაქვს ან საკეფთე მე იქნება არა მყარში ისე ირდებ და კაცი შავი რო არის იყოს მტყარი მტყარი მე მგონი ნებისმიერ პლასმას დაადობს უბრალოდ გახსოვს შავი მტყარი ეხლა არ შეიძლება მეტალსაც მოერიოს ხო და ეს არის კიდე შემდეგ არის საინტერესო კვლევა რაც არის 3D ბეჭდვა
საყალიბე ჩასხმის წინააღმდეგ ესე ვთქვათ რა. და კვლევა არის რომ რამდენი რა პროდუქტი უნდა შეიქმნას დაახლოებით რომ ან გაუთანასწორდეს ან უფრო უკეთესი იყოს ერთი ან მეორე. და რაც გამოიგეს რომ თუ ერთი პროდუქტი გაქვს მარტო დაახლოებით 10,000 რამდენი იყო 10,233 ერთეული იყო მე მგონი თუ მახსოვს აბა რა რიცხვია 10,273 ჯანდაბა 30-ით 20 ანუ თუ მარტო ერთი ნივთი გაქვს 10,273 ერთეულში ანუ ორივე ტოლი არის უფრო ნაკლებში სამი ბეჭდოჯობია უფრო მეტში საყალიბე ბეჭდო ხო და ეხლა ამ კონკრეტულ მაგალითში რაღაც დიდი ყველაფერზე ბეჭდავდნენ ერთ დიდ კუბს ხო რა რაღაცა 3.5-ით რაც ანუ არის მოდელები რომელიც ანუ უბრალოდ საყალიბეთი ვერ დაიბეჭდება იმიტომ რომ ისეთი მისე რომ ანუ ვერ გახსნია მე ყოლებს ხო ანუ ამ შემთხვევაში და არ როგორ რაღაცა რა ერთი ერთეულის გაკეთება რაღაცის ხო გიჯდება თუ არაფერი არ აქვს რა ანუ ერთი ბენჩის გაკეთება თუ გინდა ერთი საკი რაც არის ერთი რაღაცის გაკეთება თუ გინდა დავუშვათ თუ უნდა დაბეჭდა ჯერ ხო 3D პრინტერი არ აქვს უნდა იყიდო რა ესე იგი 3D პრინტერი და მე ის ერთი რაღაცა რაც გიჯდება ის გიჯდება რა თუ 3D პრინტერი ღირს დავუშვათ $1,000 და ფილამენტი ჭირდება $1-ისა ერთ ერთეულს ესე იგი ერთი ერთეული გიჯდება $1,001 ხო და ჩამოსხმით ხო არა ანუ ჩამოსხმით $150,000 მანქანა თვითონ მანქანა ღირს და ერთი ყალიბი შეიძლება ღირდეს 80,000 თვითონ ერთი ყალიბი ერთი ცალი ყალიბი შეიძლება ნუ რაღაცა 10,000-ის ზემოდან იწყება ხოლმე ძირითადად და როგორ რაღაცა არა რომ აი ეს რიცხვი 10,263 არის რა რომ დავუშვათ მანქანის წვეთე იმის წვეთა ხო სამდებეჭდოს კი $1,001 დაგიჯდა მაგრამ რაღაცა 1000 გიჯდება უკვე საშუალოდ რაღაცა $9 მაგრამ მე ხო არა რამდენი დამატებითიც არ უნდა დაამატო 3D ბეჭდოზე ის გიჯდება $1 არა სულ $6 გიჯდება იმიტომ რომ ძირითადად მე მასალის ხარჯი გაქვს საწყისი ხარჯი დაბალი გაქვს მაგრამ მე შუალედური ხარჯი უფრო მაღალი გაქვს შუადი ხარჯი და ჩამოსხმისას ხდება როგორ რომ თავიდან უნდა ჩადო ეს $250,000 თუ რამდენიც გამოდიოდა 230,000 და ერთ-ერთეული და მე ცოტა გიჯდება ძალიან ძვი რაღაც 4 და რაღაცა 10,000 წელი გიჯდება თითო $80 მაგრამ მილიონი წელი გიჯდება თითო $1 და იმის მიხედვით რა მოცულობის წარმოებას გეგმა მე რეიღებ გადაწყვეტილებას რომ რა ვქნა დაბეჭდა თუ ჩამოვასხა რა და ხო და ეს არის ერთ ერთეულზე და მეორე იყო 50 ერთეულს სხვანაირი რაღაცას თუ ბეჭდა მაშინ 100,000 ერთეულამდე ადის ეს ანუ ხო რა ანუ იმიტომ რომ სხვადასხვა პროდუქტები თუ გინდა ხო მე ანუ 3D ბეჭდის დროს ესეთი ვარიანტი არა რა ახალი ჯიკოდი შეაგდე ხო უბრალოდ ფაილს ვსვი და ის $80,000 ყალიბი რაზეც ხამათ ექსპერიმენტი ჩატარეს ანიშნავს რომ ყველა ყალიბი $80,000 ჯდება მაგრამ ნუ 10 მაინც ახალი დეტალს ჭირდება ახალი ყალიბი ხო და დავუშვათ რაღაცა ლაბუბუებს თუ უშვებ და გაქვს რავი რაღაცნაირთმიანი ლაბუბუ მეორე რაღაცნაირთმიანი ლაბუბუ და სხვანაირ კბილიანი ლაბუბუ სამი პროდუქტი თუ გაქვს რა ამ 10,263 ერთეულის უპირატესობა ეგრევე 3-ზე გამრავლდა 3D ბეჭდვით არა 3-ზე არ გამრავლდა ეგრევე იმიტომ რომ ნუ იქ ჩამოსასხმელ მანქანას არ ვცვლი მაგრამ თვითონ აირ სახეობაზე $80,000 საწყისი ხარჯი გემატება რა ახალი ყალიბის ხარჯი გემატება და მიჩოჩავს ეგრე რომ რამდენი უნდა ვაწარმოო რომ უფრო იაფი გამოვიდეს რა ხო და ალბათ ეს რამდენი პროცენტი არის მოკლედ 80,000 150,000-ის დაახლოებით ნახევარი ხო არის მთლიანი ნახევარი არა ხო ანუ შეგვიძლია რომ იმ 10,200 რაღაცას უბრალოდ 5,000 დავამატოთ უხეშად რა და ეგ რიცხვი რაც უფრო რამდენი მატებაც არის ხო რამდენი რამხელა ნაირსახეობაც გაქვს პროდუქტების ყველაზე თითოეულ ახალ პროდუქტზე უნდა დაამატო ალბათ 5,000 ერთეული
რომელში და ეგ იქნება ზღვარი, როდესაც თანაბარი არის ჩამოასხამ თუ დაბეჭდა ფასები. ემოქიო როგორც არის ხო რა მიხო რა. ხო და ან მიღირს 10000-ზე ნაკლები გამოგიგზავნო? ხო. ხო და არ ვიცი რა. მე მგონი ამოწმეთ საკითხი რა. მაგრამ მაინც საინტერესო კვლევა არის და ანუ ადეც თქვა რა თქმა უნდა 100000-ზე, მაგრამ ეხლა უკვე არის რომ ანუ 1 გაქვს, 2 გაქვს, 100 გაქვს ერთეული, ანუ მაგერშიც უნდა დათვალო რომ ანუ რომელი გიშემ. ხო რა, რამდენაირი პრიშოსკა გინდა კონდეს ვარცხნილობა. გიორგი მოეშვი არა ქართული სიტყვების გამოყენებას ქართულ მეტყველებაში სირცხვილია. ხო, ამაზე რამდენიმე ეპიზოდში ვილაპარაკეთ. მთვარის მიწის გამოყენება რომ უნდა 3D ბირთვაში რაღაც დამატებით წარმოებაში. ანუ ეხლა უკვე მეცნიერება დადეს კვლევა და ანუ აღწერა რა და როგორ და რანაირად. ანუ მაშინ ხო გითხრეს რომ ვფიქრობთო. და ეხლა გითხრეს მოვიფიქრეთ. ჯერ არაფერი არ აგვიწყიაო, მაგრამ ვიცით ზუსტად რაც უნდა ავაწყოთ, რომ იმუშაოსო. და რაც ანუ ბერასა შეგირონა გააკეთო, ჯერ უნდა მოიფიქრო როგორ გააკეთო, ვინ გააკეთო, თორემ მე გამოგდის საჯებსთან დაიწყო. ხო რა, როგორ პონტი ახლა იმ თვარეზე რო დაგიკლოდავს ნოზლი, მიდი და მე გავუშვის curiosity რობოტი და გააკეთებს რამე ჩემს ან cost effective ან ფასტა ხარჯ ეფექტიანი, არის ხარჯ ეფექტიანი იქნება ალბათ. ანუ რაც არის, ანუ Falcon 9 რაკეტა რასაც უშვებენ ხოლმე თვარეზე. მაგის თითო კილო ჯდება $12682. რო გამოაფრინო. მთელი რაკეტა რას იწოდის? ანუ არა, რაკეტის ზემოთ რა, ანუ თითო კილოს გაგზავნა. ხო, გასაგებია. და ანუ ეგ არის რომ ანუ რამდენი შეგვიძლია სადაც წავალთ, იქიდან გამოვიყენოთ. ხო, რომ ანუ ნაკლები კილო გავგზავნოთ აქედან. ხო, ან ვისადა რომ აი რამდენი თქვი? 12682. ანუ ესე გამოდის, რომ რაღაცა 15 კილოს იწონის, ეხლა აი ეს ცენტაური კარბონი 15-ზე გამრავლე 12500 მაგდენი დაჯდება. ანუ 100000 ლამის ჯდება გაგზავნა. კი, 100000 დაჯდება და მთვარეზე ამის გაგზავნა, всё, აღარ ვერჩი USA თუ ჯორჯიას, სასწაული ფასები აქვს. მაგრამ ისე რომ დედამიწა თუ მთვარე ძალიან ძვირია. ანუ კოსმოსში ხო გეომეტრიული პროგრესია არის რაღაცის გაგზავნა. ანუ 1 კილოს გაგზავნა რო გინდა, ეს ხო დამატებითაც 1 ლიტრას მოითხოვს, მაგრამ ეგ 1 ლიტრაც კიდე 1 ლიტრას ანუ ის გარანტირებული არ არის, რომ ეს უბრალოდ უნდა გადავამრავლოთ 15-ზე წონა, ხო? ანუ შეიძლება რაღაც მე 15 კილო. არა, ეს 12-13 არის საშუალოდ ამდენი იყო 1 კილოს გაგზავნა რა. კი. ხო და არა, რა გქონდა მაგ გამოთით რომ ანუ 1 კილოში იქნება 4 ლიტრი ბენზინი რა. ხო და ანუ და ზედაზღვარი არის უეჭველი რომ რაღაცა კი არა 12000 კი ღირს, მაგრამ 1 ტონას არავინ არ წაიღებს რა უცებ რა ანუ ტონას ვერ დაამატებ. ხო შეიძლება მაგრამ მაშინ ანუ უფრო დიდი რაკეტა გჭირდება რომელიც ანუ უფრო ძვირი აღიქმება. ხო მე მთელი ისა. მაგრამ არა ხო ის არის რობოტები დავიპყრობთ სოფლიოს აქვს სხვა გზა არ არის რა ურობოტოთ. მაგიტომ 3D პრინტერებს 3D რა ერქვათ? რობოტი რა არა self replicator machine. ხო. თვით და კლონირების მანქანა ისე ვთქვა, თვით რომ ანუ ის ხედი რომ 3D პრინტერზე დაბეჭდა 3D პრინტერი, ანუ ექიმები და უკვე ასე დამატება. ის ვიღაც იუტუბერს აქვს გაკეთებული მთლიანად პლასტიკით, ანუ მართლა მთლიანად დაბეჭდა პრინტერი და მე იმ პრინტერზე კიდე პატარა პრინტერი დაბეჭდა. და სამივე მუშაობს, ხო და ანუ ეგ არის და ანუ მაგიტომ ანუ ჯობია მანქანა გაგზავნე იქ და რაც უბრალოდ შეიძლება დაგჭირდეს არა მასალა, არამედ მასალის შემკვრელი. რა წებო გააგზავნე და არა მთელი მასალა. ხო, რაღაც ალბათ ორი მანქანა იქნება რა, რაღაცა მომამზადებელი ტიპები იქნებიან, რომ უბრალოდ ეს, იმიტომ რომ თავიდან გაგზავნდი რაღაც იმებს. მაღაროელ მანქანებს რა, ის გაამზადო. ტვერსაცრუტებს. ხო, ტვერსაცრუტები რომ შეკრიბონ თვალის ტვერი, ჩაჭიჭყნონ ერთად რაღაცა ან დაუმატონ, ან ერთმანეთი დაუმატონ აზილან. და მე მოდის უკვე კალატოზი მანქანა და მე უკვე სახლი რომ მზად არის, ჩადიხარ შენ და იცახი რომ რაღაცა ამინდები არ მომწოს ამ პლანეტაზე. წამიყვანეთ სახში. სახში მინდა. მაგრამ ეხლა შემდეგიც
გამოსადეგარი იქნება უკვე ხალხი რო წავა იქ, მაგრამ ამჟამად მე მგონი ამ ნიუსით ყველაზე დაინტერესებული ის ვინ იქნება? ვინ? McDonald's. ის ფილეოფიში ხო თევზის არის. და რა ვიცით რომ უკვე არ დაინტერესდა რაღაც 15 წლის წინ, მაგრამ ეხლა ვიგებთ უბრალოდ რომ მოგეთ ქალთა უნივერსიტეტის დეპარტამენტმა ევაში დეპარტამენტი არის საჭმლის ტექნოლოგიების და ბიოტექნოლოგიების დეპარტამენტი. და SUFAB ჩრდილოკორეული კომპანია წყალმცენარე ალგი რაც არის ცოტა მიკროპლანქტონი. ანუ უფრო მიკრო წყალმცენარეები ანუ პლანქტონი, ვეშაპი რასაც ჭამს. ნუ არა მარტო უფრო ვეშაპი დანამდვილებით ხრის ხავსი არის რა ეს უფრო რასმონში ანუ ალგი რაც არის აი სლიპინა რაღაცა რო არის ხო და წყალმცენარე ხო არ არის წყალმცენარე ანუ წყალმცენარე ყველა და ანუ ეს არის ერთ-ერთი წყალმცენარე და ხო და არა ის ტიპი ვინც არის დაქვია სულ ქლორელა კონკრეტულად პლანქტონია იმენა ჭამს მაგას ვეშაპი ჭამს ხო და ამ ბიომასა გააგეს ამისგან და ანუ ვიღაცას ვიცნობდი ძროხებისთვის და ანუ ძალიან მარტივი რაღაცა არის მოსაყვანად ხო წყალს შუქი დაანათე და აჭამები თავის შავს და ანუ რაც რო ისე რომ დაახოთ ანუ ეს ბიომასა 36% კონცენტრაციით იგივე ტექსტურა და შედარებით გემო არის რაც შებოლილი ორაგულის ხო მარისან ანუ ვეგანური ორაგული გამოდის, მაგრამ პლანქტონიდან არ ხდება რა. მარისან მაინც ანუ ხო რა დაბეჭდილი თევზები მოდის. მაგრამ ეხლა რაც ანუ ამათ მე რატო დაიწყეს ამის კვლევა რაც აღმოაჩენს ანუ თითო დაბადებულ ადამიანთან ერთად თევზეოლობის მოხმარება ორჯერ იზრდება. ხო ანუ საშუალოდ ანუ ბოლო რაც 100 წლის განმავლობაში ანუ თითო ადამიანი სმატება ანუ ორჯერ ანუ შეიძლება ყველა თევზს არ ჭამს, მაგრამ საერთო ჯამში უფრო ჭამენ თევზს ვიდრე არ ჭამენ რა ასე. ანუ იმიტომ რომ ჩინეთი ჭამს. ხო და მაგან მოიყვანა თევზების და არაფერი კონტროვერსიული არ მithქო. ჩინეთი ჭამს ბევრ თევზს. ეხლა ანუ ბიოდივერსიფიკაცია რაც არის ანუ მოიკლო მთელ ოკეანეებში იმის გამო რომ ძალიან ბევრი ანუ over თევზაობა მიდის. წესან რაც ხონდა თუ რაც 20-30% ეს თევზი რომ დავიდა. ხო, ეხლა ამ წამში საერთაშორისო სკანდალი არის სავით, რომ ანუ ხო არის საფრანგეთი ბრიტანეთში რო თევზაობს რაღაცა იგი რო ან რაღაც იგი მომდა ეხლა ჩინეთი თევზაობს პერუს წყლებში იქ რა გინდა ხო და პერუ ჩინელებს თავისი გემების დატოკვას უკრძალავს, მაგრამ ესენი ჩილეში ჩერდებიან რა და ზუსტად აი ტერიტორიული წყლების ზღვარზე არიან გაჩერებულები და თევზაობენ გაუჩერებლად რა. იმიტომ რომ აქამდე ჩავიდნენ უკვე რაც გზაში იყო გათავდა. მაგრამ ეს ანუ ჩემს ანუ ეს ანუ კარგი ანუ ხონუ პოპული ხალხის ოდნობა ხო სულ იზრდება უკვე 8 მილიარდს თუ რამის გადავაჭერბეთ მე 9 სასულები. კი არა და ანუ ეს ანუ რამდენი ძროხა ქათამი და თევზი არსებობს ანუ რა შეასაქმე გეტყვი ეხავე რამანერულებს მე პირადად რამანერულებს ხოლმე ძირითადად ამ ბავში რომ ყველა ახალი ქარხნული საჭმელი არ მე უფრო whole foods-ის მომხრე ადამიანი ვარ რომ არა აი ნამდვილ ბუნებაში დადება აი ხეზე ვაშლი გაიზარდა მოწყვიტე შეჭამე რა მაგრამ აი ხის ქვეშ რაღაცა ცხოველმა გაირბინა მოწყვიტე შეჭამე მაგრამ ერთი ლიმიტირებულია უფრო ვიდრე მეორე ხო არა თავისთავად და რაღაც მომენტში ხო რა ანუ ეს ქარხნულობა ისეთ ზომაზე მივა რომ მაგრამ უკვე რაღაც ზეღხეულობა არსებობს პრინციპი ხო არა მაგაზე მეტი რაღაც რიღას გეშინია ზეღხვი რო გაქვს რა ქვეყანაში მაგრამ ერთი რაც არის აი ეს ვიმეს თუ გაქვს დასინჯულის Wendy's-ის Beyond Meat-ი რაც არის ვეგანური ბურგერი რაც არის რა ანუ ბევრად ანუ egg
ხორცი რაც არის უფრო გემრიელი ვიდრე ნებისმიერი სხვა ხორცი ასკი მაღაზიაში მიყიდია საქართველოში. არ მჯერა უარყოფ მაგას, ესე იგი ხორცის ყიდვა არ იცი უბრალოდ ვერ ერკვევი დარგში, კარგი ყასაბი არ აქვს, როგორც მე. ნამდვილი ხორცი ჯობია, არა ნამდვილ ხორცს. ანუ ჩვენიერი გემოაქვს. ხო და ხო ეხლა კიდე და შემდეგ სერიაში აქ დაждდება ვეშაპი და იტყვის რომ არა ნამდვილი პლანქტონი ჯობია და დაბეჭდილი პლანქტონი არის ტყუილი დაბეჭდილი პლანქტონი ხო და არა და გადავა რა არის რომ ამ იმას ხო თევზის დიზაინზე ანუ თვითონ ნიუსის შინაარსი ის არის რომ ბეჭდვის პლანქტონები დაბეჭდეთ თევზი. ხო და ბეჭდვის თავ და ამ ხალხის მთავარი მიზანი ის იყო რომ მოეხერხებინათ რომ დაებეჭდათ ისეთი ტექსტურა და სიმკვრივე რომელიც ამ შევბოლილ ორაგულს დაждდება ერთ-ერთზე და ესე მიდიხარ მაღაზიაში ეუნები რომ თევზის ბურგერი მინდა და ჭამ პლანქტონს როგორც ჭეშმარიტი ბუმბერაზი გოლიათი ვეშაპი რომელიც ხარ არა მაგაზე ჯერ არა უგონს მაგრამ ვისაც საზრობა და ხოჭოები არ გიყვართ ცოტა ხანი გადაახვიეთ მატერებელი ხო კიდე დანახი კი იქ ის კარაკანებს რო ატარებენ იმაში რაც ანუ მე კლევა გაიგე ანუ რეალურად ძალიან კარგი იდეა არის ხო მაგროპროტეინიანი წარსება არის რაც რომ კიდე იმების ჭრიჭინების ფერმებია ძალიან ბევრი და აზიაში ნუ ისეთი რომ ქუჩაში როგორც შამპურზე მწვაც წვავენ ხოლმე მაგაზე თბილისობის დროს ისე იქ ყოველდღე წვავენ იმებს რაღაც შოკოლადში ამოსავლებ ჭრიჭინებს არა ჭრიჭინები არ მაგრამ ერთხელ ნახე ღრმა ბავშვობაში Discovery-ზე ვიეტნამის თუ ლაოსის, მე მგონი ლაოსის გარე ვაჭრობის მარკეტი როგორც ჩვენ როგორც ებაზრობა რა ეგეთი რაღაცა და მან იყო ფუტკრის ფრი. ოკეი. ანუ ფუტკრებს როს ანუ ყრიდნენ და ეს ფრის როგორც აკეთებენ დიდ ზეთის ვალში ან მაგას ხապ და ამოიღეს და პატარა ბატიბუტებივით რაღაცა იშტო მაგრებინა მაგის გასინჯვა ვიცი რომ საძრობა ვიცი რომ ნესრებს აძრობენ თუ როგორ არ ვიცი აი როგორ მახსოვს ვიდეო რომ ანუ ამას ანუ პარკიდან ყრიან ამ მეშოკი რა გალია თუ რაც არის მაგას ანუ ფრის ხო ანუ ხო და უკვე გაჩენილი იყო თუ რა ანუ რაღაცა უკვე მოხრებული იყო მაგრამ ჰოპ გადმოდის და თეფშენი ჩავს ხო და არ ვიცი აი ძალიან უცნაური ტექსტურა არ იქნება ან მე მეშინია მაგ ტექსტურას ანუ შეიძლება რაღაცა დარვინისტული ცნობის მოყარებით რაღაც ყველაფერი უნდა ვიცოდე როგორი გემო აქვს ანუ ეგრე მაქვს მორიელი გაუს ანუ იქ რო ყოფილიყავ გავსინჯავდი უეჭველი მაგრამ დარწმუნებული რომ არ გამისვინანებდი რა ეგრე მორიელი მაქვს ეგრე ნაჭამი რა ანუ ინტერესის გამო და ანუ თევზის გემოვიდა მაგით ვარ და მოსას თევზია თერმოსე მაგრამ ანუ ჭამადი რაღაცა შენ მაშინ არც პლანქტონი გაგისწორდება იმიტომ რომ პლანქტონზე იძახიან თევზის გემო არ მაგრამ გადაობა ის რომ ფილეოფიში რაც აქვს მაგალითად ეგ მაგას კაიკიო ხო ალბათ იმიტომ რომ პლანქტონია ხო იუარი უმეტესობა ხო და პრინციპში უკვე არ არის თევზი და რასაც ხოჭები ვისაც არ გეოცებოდა შეგიძლიათ დაბრუნდეთ არ ვარ საიდან უნდა მოხვდნენ ეხლა რამდენზე უნდა გადაიხუდათ და მაგით გავაკეთე ეს ასე იგივე ის გააკეთე გასაგებია ხო ხო შემდეგ კიდე ერთ ჩემი საყვარელი ბრენდი რაც კი გამიტესტავს პოლიმეიკერი თავის ახალ ვერჰაუსი საწყობებს ხსნის ეხლა ბრიტანეთში, საფრანგეთში, გერმანიაში, პოლონეთში, ჩეხეთში და ესპანეთში. რაც ანუ ჩვენსაც კაი არის, რაც ანუ საბერძნეთთან რაღაც უფრო იაფად გამოიწერ, თუ დაგჭირდა და თან რაც კი გამიტესოს, ეს არის ჩემი ეს კატეგორია ფილამენტის. ანუ მარტო ფილი მაგალითად, მაგრამ ანუ რაც გამიტესოს საუკეთესო. ის პოლიმერი glowing the UV light. Under the UV light. ხო, ეგ არის პოლიმერიკერია რა. კი, ყველაზე კაი. ეგ არის აი ანუ უბრალოდ generic preset-ით რო დაბეჭდო და რაღაცა მოვიდა შენი ბრალია. ანუ generic-ზე არ დასვი რაღაცა შეცვალე. ანუ შენი ბრალია ეგეთი კაი ის არის ფილამენტი. ხო, შემდეგ კიდე არის ეგეც ჩვენი რკინის ან მეტალის ბეჭდვის ტექნოლოგიებში პატარა პროგრესი, იგივე პროგრესი რაც ჩვეულებრივ დიმპრინტერებში არის, რაც არის multi material multi tool რაღაცა. ხო. ქართულად რო გითხრათ სვარჩიკი რობოტი. ხო და ამ Aconity 3D-ს ქონდა უკვე Aconity 3D ხო. Aconity არ ვთქვი? Aconity ჩუმად თქვი და მაგით რა. Aconity 3D-ს
იქ შენ ხაზზე მიყურებ ისმი თუ არა? ასე რომ ლაპარაკობ. ისმის. ოკეი. ხო და აქვთ რობოტი ხელი, რომელიც კემპის ვარკასავით მუშაობს. მთლად ეგრე არა, იმიტომ რომ არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი როგორ მუშაობს, იმიტომ რომ არ მქონია მაგას შეხება, მაგრამ ისე შედის ეს ღეროები ამ ცხვირში, რომ ეგეთი დასკვნა გავაკეთეთ, რომ ალბათ ამ ცხვირში დნება და ჩვეულებრივი ნოზლის FDM პრინტერებით მუშაობს, უბრალოდ რობოტი ხელი აქვს და ძალიან მაღალ ტემპერატურებზე აცხელებს ლაზერით შემოვლ მეტალს, ან გამოსასვლელში უბათქუნებს ლაზერს და იქამდე მიაქ ნაზად და სამი მასალა ერთად ან მულტიმატერიალი მეტალის პრინტერი გააკეთეს ხალხმა. ანუ ასან მანქანებში ან კი უმეტესად ალუმინი არის, მაგრამ რაცა ბრინჯაოს რო ქონდეს რაღაც ტიტანის ნაწილი, ანუ სად სამი მანქანა დააყენე, რომ ანუ ჯერ ამ ერთმა ხელმა გასორკოს ეს მე იქით გადაიტანე იმას ხო და ეს ის არის, ანუ შედუღების რობოტიცაა, მაგრამ პრინტერი არის ჩვეულებრივ, ანუ ამით შეგიძლია რომ ჩვეულებრივ ლეიერება დამოიყვანო რაღაცა რა, ანუ თან ძალიან პიროვნება არის ეს მანქანა. რა, მიუშვებ ზოლებზე და აგერ აქ 40-80 მმ კუბზე ვიდეოლები ხო, დიდი რამდენი თქვი? 400-780-ზე. 400-780-ზე. ანუ ტრიულად შეუძლია მაინც ანუ მან ხელი რო არის რაღაცა რომელზეც და სიმაღლეში 780 მმ. დიდია. ანუ კაი ზომაა რა. და ანუ მაინც ანუ შეიძლება აი ამ უბრალოდ აი მეტალში მულტიმატერიალის მუღამი რა შეიძლება იყოს. რომ რაღაც შიგნით მაგნიტური ტიპი გაქვს ან შეიძლება შედარებით ტოქსიკური იყოს შეხებისთვის რაღაცა მეტალი ან ზოგადად არ იყოს თლა სახარბიელო მაგასთან კოროზიული იყოს უფრო მაგრამ სიმტკიცე კონდეს და გარეთ ანუ ის მოუქროვებასავით გაუკეთოს მაგრამ ეს მაინც რაც არის ანუ მაინც ანუ სვარკის თავი არის და ანუ მაგის მაგრამ პრინტერია ანუ შეგიძლია რომ მაგითი გააკეთო ბურთი რომელსაც გარეთ აქვს ბრინჯაო შიგნით აქვს ფოლადი და სამარჯვაში ტიტანიუმი რა შეგიძლია რომ გააკეთო მაგრამ რა უფრო ანუ მანქანებს როგორც აკეთებენ ხო გაქვთ ნახე ანუ 5 კილომეტრიანი ის ბელთი რო არის და ანუ მიდის ამან რაღაცა ეს დასვარკა მე იმან იქ და რაღაც დასვარკა მე აქ დასვარკა და იქ დასვარკა და ანუ მულტიმატერიალისგან რო არის თვითონ რასაც დასვარკი არის ანუ ჭირდება სამჯერ ნაკლები ეს ხელი ახლა ვიდრე მანამდე ჭირდებოდა ოკეი გამინაც და გონება უცოდინარი ვიყოლი და ეხლა გამინაც შენ კიდე ან დასავლეთში უფრო ნაკლებად არის მაგრამ აქეთ Oppo შედარებით პოპულარული ბრენდი არის ბიუჯეტურ ვარიანტებში, მაგრამ მარტო ბიუჯეტურ ტელეფონებს არ უშვებს, ერთ-ერთი მაგისი ახალი ტელეფონი რაც არის, დასაკეთე ტელეფონი. Oppo Find N6, რაც არის დასაკეთე ტელეფონი და საინტერესო პრობლემას გადაწყდა, საინტერესო გადაწყვეტილება მოუქცეს. ანუ რა ყოფილა თურმე ამ დასაკეთე ტელეფონებში. რომ შიგნით რაღაცა ანჯამა ხო უნდა კონდეს რომელიც დახურვა დაკეტვის მოქმედებას ასრულებს ხო მოქმედებას აკონტროლებს და ჩვეულებრივ 0.2 მმ-ის სიზუსტით და სისუფთავით მზადდება თურმე ბუნებაში ეს ანჯამები და ყველა ტელეფონის პრობლემა ისაა რომ ხო თავიდან არის გოჭუნასავით და მე რაც უფრო მეჭერდა ხო რაც უფრო გაცვდება ამ თვითონ ანჯამის უსწორმასწორობები იწვევს იმას რომ პატარა ტალღები ჩდება ამ დასაკეცი ეკრანის მხარეს და ნუ ზიანდება გარეთა ის მინას და ისიც და ამათ 3D ბეჭდვის თავისებური ტექნოლოგია შეიმუშავეს რომელსაც ხევადი ბეჭდვას ეძახიან, მაგრამ არსობრივად ისაა, რომ ძალიან მიკროსკოპულად უკვე რაღაც გამზადებული ანჯამა, რომელიც არის, რომელიც უნდა ჩაჯდეს ტელეფონში, იმას კიდე დამატებით ამუშავებენ და რაღაც 20 ფენა რაღაც 20 ფენად ადებენ ტიტანიუმს, ისე რომ
გაცილებით უფრო გლუვი და ერთგვაროვანი გახდეს. გრუნცადებენ და ხო, რა, 0.2-დან 0.05 მილიმეტრამდე აღება. შვებიან აგლუვებენ. ხო, აგლუვებენ, რომ თვითონ ამ ანჯამის სახისხობა არ იყოს რადიკალური. და მეორე გზა, რასაც მიაღწევს, ის არის, რომ ეკრანი თვითონ განსხვავებული შეიმუშავეს, რომელიც თვით გასწორებადი ტიპია და როგორც კი გადახსნი ან მოხსნი არ აძლევს საშუალებას ამ ნაკეთზე იმის გაკეთების რა, უფრო დრეკადი ეკრანი მოიგონეს, რომელმაც სამჯერ გაუმჯობესა ამ იმების წარმოქმნა თვითონ ამ ანჯამამაც თავის მხრივ სამჯერ გაუმჯობესა და ხეცი ტელეფონი დასვეს რა. ახლა Samsung Fold-ი რო არის და კიდე Xiaomi-საც აქვს რაღაცა და მე მგონი Huawei-საც, ანუ მაგათი არის, სადაც 100-150 დაკეცვის ისა გარანტია არა, მაგრამ ანუ გათვლადობა გულისხმობ. არა 100,000. ხო, არა 100-150 რო თქვი. ანუ 100,000 და 150,000 დაახლოებით გააჩნია პრინც. და ამათვა ამ ორი ტექნოლოგიით 600,000-მდე გაზარდა. არის გათვლებული, ხო? მაგრამ ეს ანუ ეს ტელეფონები რაცა 300-400 ლარად იმაში ზუმერში ვერ იყიდი. ამას ეს არის უფრო აი 2,000 დოლარი, 5,000, 6,000 ლარისკენ არის და ანუ ვინც მაგ ტელეფონს ყიდულობს კი აქ ფული რო ყოველწელს ახალი იყიდოს, მაგრამ თუ რაღაცა ანუ უფრო დიდხანს გაძლებს, შეიძლება ანუ შემდეგი ვერსია თუ არ მოგეწონა, ისევე მას იყიდებ, ანუ თუ მუშაობ ფული როცა გაქვს იყვარს მაინც ისეთი რაღაცების ყიდვა დიდხანს რო გაგიკაჩავს რა. ხო და აგერ საბოლოო ნიუსი გერმანელებმა ლუდვიგსჰაფენის მკვლევარებმა გააკეთეს ახალი ანუ ახალი რა ძველი ტექნოლოგია, მაგრამ ახლებურად ანუ აქტივატორები და აქსელერატორები რაც არის ქიმიურ რეაქციებში რაც არის გამოყენებადი. ანუ მარტივად ვთქვათ, ადრე კაფსულები ან რაღაცები მიქონათ, ანუ დაახლოებით ვისაც ცოტა fancy მოპყრობა გიყვართ თქვენი თავის, აი საბაზელოს ბომბები რო არის წყალში ჩააგდეს და შუხდება და თქვენი რომ მოდის და ფერს რო იცვის და ბურთკები რო არის, ეგეთი რაც. ანუ მაგას რა დრო უნდა რომ გაიფანტოს რაც ანუ ბურთი რო არის, ნელა წელს შევიდეს. დამოწმოთ დაბეჭდეს ეს აქტივატორი ისე რომ ეს ვთქვათ ყველა მხრიდან შევიდეს სხვა ქიმიკატებით რაც ხდება და ანუ ედულად სწრაფადვე დაიშალოს და ეს რაც ჭირდება რეაქციას, ანუ სწრაფადვე მოხდეს. და მაგით ანუ ძალიან ბევრი დრო მოიგონ. აი, წარმოვიდგინე რომ კოკა-კოლაში ჩააგდე ასპირინის, ხო, მენთოსი. ეხლა წარმოვიდგინე რომ მენთოსის ტაბლეტი კი არ არის. ბადი არის სამგანზომილებიანი, სულ ღრუები აქვს და რაღაცები აქვს. ეგრევე ეგ არის და ეგ და ანუ რუსეთთან სამი დებეჭდო, ანუ ყველა მხარეს მოიცავს უკვე და ანუ მიკრო წარმოებისთვის არის ძალიან კარგი და მაკრო წარმოებისთვისაც რაღაცაების რა, ანუ როგორც ჩდება ნელა. ხო, რაც ანუ ძალიან კარგი არის ინდივიდუალური წარმოებისთვის, ანუ როგორც ანუ სამედიცინო სფეროებში როგორც არის, ანუ კერძოდ შენთვის ყალიბი არ არქებს სამაგრი რაღაც პროცესი ან გატეხილი ხელის სამაგრი და რაღაცეები ან თავის ხალ და ასეც როგორ ჭდავენ ან აგერ მასობრივადაც გაუმჯობესეს ტექნოლოგია უბრალოდ იმით რომ ანუ მოდი სავსე დატკეპნილი ბუშტი კი არ გავაკეთოთ ანუ გავზე ლატოსი გავაკეთოთ პატარა და ჰოპ ჩავა და გააკეთე ყველაფერი. მე პლანქტონის თევზს ერთხელ შევჭამ პლანქტონის თევზს, მაგრამ მე მგონია რა იცი, რომ სანამ ერთხელ შევჭამ პლანქტონის თევზს, ისე რომ მეწოდინება რომ პლანქტონის თევზს ვჭამ, იქამდე შევჭამ 7-ჯერ პლანქტონის თევზს ისე რომ არ მეწოდინება რა. თუ უკვე მაკდონალდსის თევზი პლანქტონის არ არის რა, რაც გაიგებ არა შეიძლება ხოთან რეალობისა რომ ეგეთი ტექნოლოგიები თუ გავითარდა, ანუ აი დაახლოებით აი სოიოს თიროც აკეთებენ ხორცს, ანუ ხოლმე მიქსერში ატარებენ და ანუ დას მასა გამოდის და რაცა ჭირდება 30% ნამდვილი ხორცი და 70% სოიო, რომ ყველაფერს გქონდეს სამ ხორცის გემო. და ვაფშე ჩვენ შეგვიძლია პლანქტონის თევზის გაკეთება. ანუ ჩვეულებრივად შეგვიძლია პლანქტონის თევზის გაკეთება, ეგ ხო რაღაცა PBF-ი და ის არის ყარა ჩვეულებრივი FDM printing პროცესია, ხო? What has non-letkenuzli No, გვაქვს non-letkenuzli.
ნუ გვაქვს 0.1 ნოზლი გვაქვს ტემპერატურები უნდა დაუსვა რომელიც ოთახის ტემპერატურები იქნება ძირითადად ხო ანუ ერთადერთი წინააღმდეგობა მან არის G-კოდი და ალბათ წინასწარი დამუშავება ამ თან ხევადი რო არის რაღაცა ხო რა ხევადი ანუ რავი მე ანუ იმ პრუსას სილიკონის toolheads-ზე უფრო ძნელი ამოსახსნელი ეგ არ იქნებოდა იმიტომ რომ იქ აღრევაც ხდება ხო და ანუ რა მაგრამ მაინც საჯერ მე ვემხრობი ან რაღაც ეგეთ განვითარებებს ანუ კი ვიცით რომ შიფრობა არის თავს ინა პლანქტონის წერს გაგე პლანქტონები უშუალოდ მაგრამ რას ვიხარ რომ შიფრობა ხო არის მაგრამ ეგეთი ტექნოლოგია თუ ანუ უფრო მეტ ანუ თუ პროტეინიან სამკვე მასალას მიუტანს უფრო მეტ ადამიანს ანუ კი ნაღდი თევზი არ მიუტანა და ეს მიუტანა ანუ მაინც კარგის ან ჭამს მაინც ადამიანი რა ხო და ანუ თუნდაც და შეიძლება ანუ იმის გამო იქ რო თევზი რა ჭირდება ანუ მაგ თევზის ფასიც დაიკლოს სადაც ანუ მოთხოვნა ცოტა შემცირდება მაგრამ მიწოდება იგივე რომ დარჩება მაინც ანუ პლანქტონის თევზები პლანქტონის თევზები და მცენარეების ხორცები და ეგ არის აბა ჰე და აბა ბაი